Eterşi çün istumrabi studiya şəhərəngiya Cəfəridze Nikolas Vaşaqidze Gvertobano dar xarşiladze Sakartvelos strategiuli analizis tsentris damputznebeli mogesalnovit batono dar madloba gadatsemashi monatsileobistvis. Aris vsat batono dari tu ar aris. Ragat shemeshala memgoni. Ar aris mzat batono dari amto tkuentan gavagdeleb saubars. Rogor aisakheba sakartvelozem mteli es istoria. Martalia chven ragatsarat gverdz ganzevd gavart sitkos am istorias chveni khelisupleba ganze dgas da amaze chota mogvenebit vilaparakot, magram sakartveloze autsebat moaxtens es sakitxi gavlenas, rogor gadaqtdeba ukrainis sakitxi, kera sopulios tsesrigi sakitxi tsqdeba kho realurat da tu ruseti ამ ბრძოლიდან გამარჯვებული გამოვიდა, რაც ნაკლებს ავარაუდოა, ძალიან მცირე ალბათობა არსებობს იმის, რომ ის აი ამ სიტუაციიდან გამარჯვებული გამოვიდეს. მაშინ საქართველოს საქმე არ უნდა იყოს თლად კარგად სამომავლოდ. Თუ რუსეთი და კი ბატონო, და გამარჯვდა. მე ნიკას ვეთანხმები იმ ნაწილში, რომ გზელვადიანად მეც გონია, რომ ეს ომი რუსეთს წაგებული აქვს. Და ერთი ის არის კიდე მან საინტერესო ამბავი უკრაინის ეკლესიის ავტოკეფალის აღიარება მსოფლიო პატრიარქის მხრიდან ერთმა ადამიანმა ის აღმოჩნდა ბევრ დასავლელ პოლიტიკოსზე უფრო მაგარი პოლიტიკოსი და დიპლომატი და ისეთი დარტყმა მიაყენა რუსეთს როგორი დარტყმა ხვებმა მანამდე ვერ მიაყენეს ხო ანუ ეს მომენტი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია რა რანატოც ქონდა იმაში შეიყვანა კი ბატონო ხო კი ბატონო აი გააკეთა ხო და ხა ის ეს აღსარებლობის მომენტი და და დიდი ამბავი იყო ხო ანუ გრძელვადიანად მე ესე იგი უფრო ცოტა უფრო ფართო და ცოტა უფრო როგორ თქვა აი ისტორიულ ჭრილში და ცოტა უფრო პერსპექტივაში თუ შევხედავთ რუსეთი არის ის ძალა რომელიც არის დაკნინების გზაზე. რა თქმა უნდა, ეს დაკნინების გზა ეს არ ესე იგი ერთიანად ჩამოშლა არ მოხდება. სადაც 1905 წლიდან ის ამის თქმის საფუძველს თუ შეიძლება გითხარით, იმიტომ რომ საქართველოში სხვა ჩვენ ძალიან ბევრი ადამიანი განსაკუთრებით ხარდამჭერები ამბობენ რომ პუტინი ყველაზე ძლიერი, აი ხო ხედავთ, მსოფლიოში ყველაზე ძლიერია. რუსეთი ნახეთ რას უშვება მთელ მსოფლიოს და ასე შემდეგ. პუტინი არის ძლიერი, იმიტომ რომ დასავლეთი არის სუსტი. თუ რუსეთს აქვს ტალღები აღმავლობის და დაღმავლობის დასავლეთსაც აქვს ასეთი ტალღები მოდუნების და გაძლიერების. დასავლეთი იყო ახლა მოდუნების რეჟიმში, პუტინი იყო, რუსეთი იყო რევიზიონისტულ გაძლიერების ტალღის რეჟიმში. ამასთან გვაქვს სულ საქმე, ხა პუტინი უფრო დიდი ლიდერია ვიდრე სტალინი, გინდა ხრუშოვი ან გინდა პეტრე დიდი თუ რომელიმე სხვა რუსეთის ეკატერინე მეორე თუ რომ ვის შეიძლება პუტინი აი თუ ავიღებთ რუსეთის დიდ ისტორიას აი ვის შეიძლება შევადაროთ ივანე მრისხანეს აი რომელს ჩამოთვლილი რუსეთის ლიდერებიდან ვერც ერთ სინამდვილეში პუტინი არ არის ისეთი ძლიერი როგორიც პუტინისტებს ის უნდათ რომ საქართველოსი წარმოადგინონ პუტინი მართავს დაკნინების გზაზე მდგომ რუსეთის იმპერიას, რომელსაც კი ბატონო არის ეს ხდება ასე, არც აღმოსავლეთ რომის იმპერია დაცემულა ერთ დღეში, ხო? არც ბიზანტიის იმპერია, საკმაოდ დიდი ხანი იყო დაკნინების გზაზე და რაღაც დრო დაჭირდა, საუკუნეები დაჭირდა, რომ ჩამონგრეულიყო რომის იმპერია, ბევრი სხვა იმპერია, იგივე ვთქვათ, მონღოლების იმპერია, რომელიც რუსეთის სახით კიდე რაღაცნაირად განაგზობს, ვთქვათ, არსებობს, მაგრამ დრო დაჭირდა, რომ ეს ბოლომდე დაცემულიყო, ხო? რუსეთი ამ გზას გადის. გრძელვადიან პერსპექტივაში რა საკვირველია მას წაგებული აქვს, მას წაგებული აქვს. გააჩნია რამდენად გრძელვადიან პერსპექტივაში. ეგ არის, ხო, ეგ არის ზუსტად საკვირველი. ჩვენ ადამიანები ვარ და ჩვენ არ ცხოვრობთ დიდი ხანი, ხო? ჩვენ არა ვართ რა, ჩვენი სიცოცხლე, ჩვენი სიცოცხლის საზომით ვზომავთ. კი ბატონო. ყველაფერს, ხო, ანუ ჩვენთვის ახლა ეს ისტორიული პერსპექტივა, რომელსაც ჩვენ ვერ მოესწრებით, ხო? კივნეულად ანუ თქვენ ამ ხელა პერსპექტივაზე საუბრობთ, როცა ამბობთ რომ რუსეთი კრინება. ეს არის ძალიან შორეული პერსპექტივა, რა, უკვე ძალიან ახლოს ვართ ამ რა არის ხა ისტორიისთვის 30 წელი არაფერი არ არის, ხო? არც 20 და არც 50 წელი პრინციპში ისტორიისთვის არაფერი არ არის. ამიტომ ჩემი აზრით ამ ნაწილში, ხო, რა თქმა უნდა, რუსეთი, რასაც დღეს რუსეთი რა ასწილობს, ებღაუჭება, შეინარჩუნოს ის, რაც ხელებში ეფშნება. სინამდვილეში, ხო, ეს მცდელობა. დღეს, ხო, რუსეთი ვერ აკონტროლებს იმას, რას აკონტროლებდა 30 წლის წინ. 30 წლის წინ რასაც აკონტროლებდა, ის დღეს
არის ნატოს და ევროპის კავშირის ნაწილი. Რაც იყო მისი უშუალო ტერიტორია საბჭოთა კავშირის სახით. Იქ არის დამოუკიდებელი სახელმწიფოები და მათ შორის სამი არის ნატოს და ევროპის კავშირის წევრი. Ცოტა უფრო შორს რო წავიდეთ 1905 წელს პოლონეთი რუსეთის ნაწილი იყო. Მერე მისი გავლენის სფერო იყო. Დღეს პოლონეთი ნატოს და ევროპის კავშირის წევრი. Ანუ მე მგონი გასაგებად კი ბატონო, ანუ თქვენ რაღაც ისტორიულ პერსპექტივაში რა თქმა უნდა ეს ხდება ისტორიულ პერსპექტივაში, რა თქმა უნდა, მას წაგებული აქვს, ხო? ეხლა ჩვენ რაშე ჩვენზე როგორ ერთი ჩვენზე ეს უკვე ისახება. ხა ჩვენ როგორც არ უნდა დავიკავოთ ეს სირაქლემის მდგომარეობა, ხო? თავჩარგულები რომ ვიყოთ, ჩვენ ვართ ულტიმატუმის ნაწილი. რუსეთის მიერ წარმოდგენილი ულტიმატუმის ნაწილი არის საქართველოს. Არა პროტესტებთ ამას. არაფერს, ხო? ჩვენ ხო რას ვაპროტესტებთ ნინო საერთოდ, ხო? შემდეგ იქიდან რომ არის პასუხი მეორე მხრიდან დასავლეთიდან, იქაც მათი პასუხის ნაწილი არის საქართველო. აი მაგალითად ბატონმა ბლინკენმა სამჯერ თუ ოთხჯერ თავის აი ამ უმნიშვნელოვანეს გამოსვლაში, რომელიც ჩემი აზრით იყო ძალიან მაგარი გამოსვლა, სამჯერ თუ ოთხჯერ ახსენა საქართველო, არა წარმოუდგენელ კონტექსში ახსენა. მან თქვა, რომ 90-იანი წლების დასაწყისში რუსეთმა გააკეთა ისეთი რაღაცა საქართველოში, რამაც 300,000 დევნილი გაუჩინა ქვეყანას და ისინი დღემდე დევნილები არიანო. მე დიდი ხანია ასეთი რამ არ მომისმენია. ჩვენი პოლიტიკოსები აღარ ახსენებენ ჩვენ დევნილებს. ჩვენი პოლიტიკოსები არ ახსენებენ კი არა, რას უშვებიან დევნილებს და როგორ დევნილებს, უბრალოდ დევნილები ახსენდებათ მხოლოდ არჩევნების დროს. ბლინკენს ესე იგი აღმოჩნდა რომ თურმე ისინი რაღაცეებზე თვალს ხუჭავდნენ, რამე კი არ დავიწყებიათ, თვალს ხუჭავდნენ. ბლინკენი ახსენებს, რუსული ულტიმატუმი ახსენებს. ეხლა ასე დროს რა როგორ ღრმადაც არ უნდა ჩავრგოთ ჩვენ თავი, ხო? Ну, ეს სირაქლემა თუ უნდა დაიკლას, ხო, ყველა ვარიანტი დაკლამა, ხო? ანუ აქ არის ჩვენი გადარჩენის საკითხი და დავასრულებ ეხლა თქვენ ახსენეთ რეაქცია რა არის. ერთი ტვიტი ვნახეთ. დღეს იყო პატარ-პატარა განცხადება. ზალკალიანის ტვიტი იყო. ანდონეზე განცხადებები არაფერს არ ნიშნავს. გუშინ წინ და ჩვენ ნახეთ ერთი ტვიტი, მოკლე ტვიტი, ხო? სხვა მეტი არაფერი გვინახავს. ნიკოლოს სამხარაძემ თქვა დღეს, მართალი ალბათ არ გეცნობათ ეს სახელი და გვარი, მაგრამ პარლამენტის წევრია, ოცნების წევრი. პარლამენტის წევრი, როგორია, საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარეა, რამდენადაც მახსოვს. ხო? მე არ მახსოვდა კონკრეტულად თავმჯდომარე თუ საპარლამენტო დიპლომატიური დონეზე დავიდა რა ადგილობრივი თვითმმართველობის დონეზე გააკეთონ კიდე განცხადებები უფრო მაგარი პარლამენტი მუდმივ კონტაქტზეა უკრაინელ კოლეგებთან და იქ განვითარებულ მოვლენებს ყოველდღიურ რეჟიმში ადევნებს თვალს ოპოზიციის მიერ ერთი თვის წინ ინიცირებული რეზოლუციის განხილვას შეუდგა ახლა პარლამენტის ხელმძღვანელობა და უმრავლესობა. ჩვენზე როგორ აისახება? ეს არის რეაგირების ფორმა. ჩვენზე როგორ აისახება ეს პროცესი? ეს მართლაც რაღაცა კომპლექსური პროცესია, რუსეთის საგარეო პოლიტიკის ნაწილი ვართ, ხო, ამ რაღაცა გამრუდებული საგარეო პოლიტიკის, რომელიც თulis რომ მის გარშემო ვინც მისი გავლენის ქვეშ არ არის, ნაფოტებად უნდა იშლებოდნენ ის სახელმწიფოები, როგორც არის მაგალითად საქართველო და ფორენ პოლისიში იყო დღეს ძალიან საინტერესო სტატია, ზუსტად ამას წერდნენ, რომ აი რუსეთის ინტერესია, რომ საქართველოში იყოს მუდმივი დაპირისპირება, მუდმივი არეულობა, რომ ეს ამ სახელმწიფოს სიმშვიდე არ ეღირსოს. ხო, მართული ქაოსი, მართული ქაოსი. და რეალურად ჩვენ ამას ვხედავთ დღეს საქართველოში, მოკლედ როგორ აისახება ჩვენზე ეს პროცესი? Ну, ესე იგი, მე კიდე მინდა გითხრათ, რომ ახლა ზუსტი პროგნოზირება, რა თქმა უნდა, ძალიან რთულია, მაგრამ ორი ალტერნატივა იკვეთება რა მარტივად, ესე იგი, თუ უკრაინა დაეცა პრაქტიკულად ძალიან ძიმე დღე დაუდგება საქართველოს და ის გაცილებით უფრო ღრმა და ყოვლის მომცველ ფიზიკურ შემოჭრას მიიღებს რუსეთის მხრიდან და სახელმწიფოებრიობის სერიოზულ დაკნინებას აღარ მინდა ეს გავაგრძელო ისეთ სიღრმეებში. როგორ არის თუ არა შანსი რომ უკრაინა დაეცეს? მოდი ახლა ნუ რაფერს ნუ გამოურიცხავთ, მაგრამ მე მაინც დიდი იმედი მაქვს, რომ ეს ბრძოლების რა ტიპის ომი შეიძლება ვიხილოთ ჩვენ. ალბათ, მაგრამ ამასაც გკითხავთ, იმიტომ რომ მართლაც ძალიან საინტერესოა. რა არის ერთი ვარიანტი ჩვენ განვიხილეთ? პატარ-პატარა კონფლიქტების ინსპირირება, აი ეს საზღვისპირა რეგიონებში. აი კლასიკური ფაქტომასშტაბები კონვენციურ ომს რო ეძახიან. შეჭრის შემთხვევაში ეს ტერიტორიული პარტიზან, ნახევრად პარტიზანული ტიპის ომი იქნება აუცილებლად ჩემი აზრით და მე რასაც ვუყურებ და ანალიზს უკეთებ სიტუაციას, ამ ტიპის ომისთვის სერიოზულად უკრაინა ემზადება.
და ეს იქნება კატასტროფა რუსეთისთვის და მისი შეერაღებული ძალებისთვის, რომელიც შევა იქ, იმიტომ რომ ну მე გეტყვით არ არის ათეულ ათასობით მსხვერპლით დასრულდება რუსეთის არმიის უკრაინა უმძიმეს დღეში ჩავარდება, მაგრამ ეხლა უკრაინა არ არის არც საქართველო, არც ასეთი ვინმე სხვა და ასე შემდეგ. ეს ესე იგი თავის დროზე საბჭოთა არმია იყო თუ ხა მე დიდი ხანი კიდე რუსეთის არმია მნიშვნელოვან წილად ამის ნახევრამდე უკრაინული ოფიცერთა კორპუსით იყო. ეს მეომარი ხალხი უკრაინა სავსეა მაღალი დონის სამხედრო პროფესიონალები. და მოტივაცია ამ დროს, როცა შენ სამშობლოში იჭრება მტერი, არის უმაღლესი, რომ თავი გაწირო. რა თქმა უნდა, ესე იგი, მამაცი და სერიოზული ხალხია, როცა საქმე ომს ეხება და ეს საქმე იციან და თუ იქ ესე იგი აი ესეთი შეურაცხყოფა და აგრესია მიიღეს, ეს გარდატეხა გარკვეულწილად უკვე მომხდარია მათ ფსიქიკაში და ცნობიერებაში, ანუ გადაწყობა მენტალობის ამ საომარ ყაიდაზე. და ეს თუ საბოლოოდ მოხდა, მართლა შავი დღე დაუდგება რუს და რა თქმა მთელი ესე იგი ფოკუსი იმაშია, რომ ეს ცუდი განწყობები აუცილებლად გადაედება რუსეთის მოსახლეობას, იმიტომ რომ არ არსებობს სწორი და კარგი მორალური განწყობა გამეფდეს იმ ქვეყანაში, რომელიც უსამართლო და დამპყრობით ომს აწარმოებს. ან ვის წინააღმდეგ იცით, აი ქართველების იქ ვიღაცების კიდე ეს მუშაობს და ის უკრაინა იმდენად ნათესავები არიან, აქ უკვე იმაზე არაა ლაპარაკირო, ზოგადად ისტორიულად და კულტურულად მოძმეერები არიან, გადახლართულები არიან ოჯახები ნათესავები ერთმანეთთან. ესე იგი უკრაინელების უზარმაზარი ნაწილი ცხოვრობს რუსეთში, რუსები უკრაინა, ვინ არის რუსი, ვინ არის უკრაინელი კაცმარტი, და როცა ეს ხალხი ერთმანეთის ხოცვას დაიწყებს, კაფიო კითხვა ისმება, ვინ მიგვიყვან აქამდე, ვინ დაგვაჭერინა ეს თოფი მე და შენ ერთმანეთის წინააღმდეგ, ამას რო აკეთებ და თანდათან ყველა მზერა მოტრიალდება კრემლის და იმ ერთი ძლიერი ადამიანის, როგორც ჩვენთან ზოგიერთი სასარგებლო იდიოტები ახსენეთ, ხო? ძალიან კარგი ტერმინია. ხოც სასარგებლო იდიოტებს ვერ უწოდებდი, იმიტომ რომ აი ამ ადამიანების ამ თეორიის მომხრეები ბატონადრო თქვა, ომი გადავა რუსეთის ტერიტორიაზე. ამ თეორიის მომხრეები სხვა შორის ზელენსკის მოუწოდებენ, რომ დროზე დაალაგოს პუტინთან, მივიდეს შეპირდეს, რომ არასოდეს ნატოსკენ არ გაიხედავს და ამით დააწყნაროს და საქართველოსმაც უნდა დადოს პირობა, მათ ასე წარმო, აი ალტინფო ამას ხადაგებს, რომ საქართველოსმაც უნდა დადოს პირობა, ეს პირდაპირ ამ აი ეს რაღაც უცნაური ხალხი როა. პარტიაც რო შექმნეს. ჩვენ ვართ ხალხი. რომ ჩვენ და დავდოთ. ჩვენი გმირები არიან დავით აღმაშენებელი. ჩვენ უნდა დავდოთ პირობა. არა, ეს არის შემთხვევითი პროექტი. ხალხი ეთერში ღიად ლაპარაკობს და სხვა შორის ბატონი ბექაური რო დასდევს ტელევიზიებს და რაღაცებს დაჯარიმებს, ხალხი ეთერში პირდაპირ ლაპარაკობს, რომ ჩვენ უნდა მუხლებს ჩაუვარდეთ ფაქტურად რუსეთს, შევეხოცოთ, რომ დაუფიცოთ, რომ არ გავიხედავთ არასოდეს დასავლეთისკენ, უნდა შევთავაზოთ, რომ მისი ბაზები ჩააყენოს აქ და ასეთ შემთხვევაში გადავრჩებით თუ აქ რუსული ბაზები ჩადგა. არა, მე სამბობენ, გადავრჩებით კი არა, ასეთ შემთხვევაში თურმე რუსეთი დაგვიბრუნებს აფხაზეთს და ესეც ხმალის რეგიონს. ხო, ბაზები მთლიანად თუ შევარდეთ რუსეთის შემადგენლობაში დაგვიბრუნებენ, კი ბატონო, და აი ასეთი რაღაცები, ეს არის პირდაპირ კონსტიტუციის დარღვევა და პირდაპირ, ნუ, მორალურ შეფასებაზე აღარ ვაპარავ. ნუ, რუსული აგენტურა რო საქართველოსში მუშაობს, ეხლა ფაქტი ესე არცერთი არ გამოგვივლენია უკანასკნელი 10 წლის განმავლობაში. ანუ რო გავაგზავნოთ განმავლობაში აქ შპიონი არ ყოლია რუსეთს, ვერ გამოვიდნენ მოკლედ საქართველოს ჩვენ გავყევით მე ამ სცენარს, მაგრამ სინამდვილეში ვლაპარაკობთ იმაზე საქართველოს რა გავლენაზე რა გავლენა ჩვენ მეორე ვარიანტი არ გასულა. ხო, მეორე ვარიანტი თუ რუსეთი დამარცხდა და უკანა დაიმარცხა სიტუაციას და შეემსხვა ისე ორივე შემთხვევაში საბოლოო ჯამში რუსეთს ცუდად წაუვა საქმე და თუ რუსეთში აი იმან პროცესებმა და ხელისუფლებმა ჩამოქცევა დაიწყო, მე მინდა გითხრათ პრაქტიკულად მომენტალურად ისერად ხელისუფლება შეიცვლება საქართველოში. ეს რატომ, რატომ, მოდი, მოდი პირდაპირ ვილაპარაკოთ, რატომ? გარკვეულ წილად კი არა, მნიშვნელოვან წილად ეს ხელისუფლება მოსულია იმ ტალღაზე, რომ აი როგორც ასე ვბილად გაფორმდა, ვთქვათ, რიტორიკულად ეს რუსეთთან ახალი მიდგომის და პოლიტიკის და ასე შემდეგ, ხო? ნუ გარკვეულწილად კიდე ახლა უამრავ
politikul figuras tavaris çatulit dres sakartveloshi ra tsarmomavloba ak kho ginda biznesis da ginda politikis tvasarsit esats vitsit ano tlianat irveva ek shenoba da im shemtkhovashi tu protsesebi ise tsavida da savraulo tsavo es ak autseblat sheetsloba imtoro tundats esegi shesabamisi ganqobebi da dres ქვეცნობიერად და ცნობიერად ქართული მოსახლეობის დიდი ნაწილი სწორედ ესე აღიქვამს, რომ სანამ პუტინი მყარად ზის მოსკოვში, ეს ხელისუფლებაც ძალიან ძნელი წასაქცევია. იმიტომ რომ გვახსოვს ჩვენ კარგად, ხო, როდესაც პუტინს დაუსვეს შეკითხვა, რომ აი საქართველოსში ხო ასე რომ დაპირისპირებული რა იქნება და ეს ნახურად ხუმრობით რომ გახედა და როდის არის იქ არჩევნებიო, ეს იყო 2015 წლის არჩევნებში რამდენიმე თვით ადრე, ხო? Ну, ის ახლა გარკვეულწილად ოპერაცია და პროექტი იყო ახლა ეს არჩევნები. მე არ მინდა სხვათა შორის შეურაცხყოფა მივაყო, ну, იმ პატეოსან ხალხს, ვინც გულწრფელად მიიღო მონაწილეობა ამ პოლიტიკურ პროცესებში და აბსოლუტურად შორსა ვარ იმ აზრიდან, რომ ქართული ოცნების ყველა წევრი თუ ფუნქციონერი ვისაც აგენცია არა ოპერაცია იყო, რეალურად სააკაშვილის ხელისუფლება იყო შესაცვლელი და შეიცვალა. ამაზე ახლა არა გვაქვს ჩვენ საუბარი, იცით? ერთი მეორეს არ გამორჩა. ერთი მეორეს არ გამორჩა. და თუმეტი არჩევანი, ერთი მეორეს არ გამორჩა. თუმეტი არჩევანი იმ მომენტში არ იყო, ესეც სააკაშვილის ხელისუფლების ბრალი იყო. მოდი ასე ვთქვათ, იმიტომ რომ არ დატოვა სივრცე ჯანსაღი პოლიტიკური კონკურენციის. კი ბატონო. და არა ვარ არც აპოლოგეტი არც სააკაშვილის და არც იმ ხელისუფლების. Მე უბრალოდ ეს იმას, როდესაც ჩვენ რაღაცა ერთი რეალობა, რომელიც სამართლიანად გვაღიზიანებს, ეს იმას არნიშნავს, რომ მეორეს ბოდიში ამ სიტყვაზე უნდა გაუპრავოთ ყველაფერი. ესეთი ჭრელია რეალობა და ამიტომ ყველაფერს უნდა ვხედავთ. ბატონო, მოდი ცოტა დრო დაგვრჩა და ვილაპარაკოთ იმას, აი იმ სიჩუმეზე, რაშიც ჩვენ ვართ, ნაწილობრივ გავეცით პასუხი ამას, რომ აი ჩვენი ხელისუფლება, აი ეხლა იმდენად ღიად გამოჩნდა რა დონის შიში აქვს რუსეთის, რომ აი ხმის ამოღებაც კი ეშინიათ, მე შიში და რიდი. ხო, არა, მე მიხდნენ მე პატევისცემას, მე მგონი რომ ცოტა პატევისცემას, ცოტა მეგობრობას. მე მიხდნენ რომ ცოტა უხერხოდ გამოიყურება ეს ყველაფერი დღეს რაღაცა პარლამენტის თავმჯდომარემ თქვა ბიუროზე, რომ აი სოლიდარობას უცხადებ უკრაინელებს, აგენტორ ბატონმა სამხარაზე თქვა, რომ კოლეგებთან ლაპარაკი გვაქვსო, ზალკალიანმა თქვა, რომ ველაპარაკეთ ჩემს უკრაინელ კოლეგასო ტელეფონითო, ნუ მოკლედ რაღაცა. ეგ იყო, ანუ მეორე მხარეც ადასტურებს, რომ ეს საუბარი მართლა შედგა სატელეფონო. ანუ უკრაინელებსაც ედოთ, რომ საუბარი შედგა. კი ბატონო, შედგა საუბარი. ეს ეგ არის, იტო. იქით ამიდან არავის დაუდასტურებია, რომ ეგეც საუბარი. ეს არის საკმარისი, ბატონო, გითხარით თქვენი აზრი? ძალიან ბევრ ადამიანს მოხდა უკვე ქვეყნის გარეთ ჩვენი სიჩუმე თვალში და ყურშიც, ქვეყნის შიგნით დიდი ხანი ამაზე ლაპარაკობს. ქვეყნის შიგნით თვითონ ქართული ოცნების მომხრეებსაც ეს უცნაური სიჩუმე, მე მგონი, მაინც აღიზიანებს. ქართული ოცნების მომხრეების დიდი ნაწილი თვლის, რომ პუტინი მაგარი კაცია. არა, იქო ორი ნაწილია, ერთი რომელიც სინამდვილეში პუტინის მომხრეა და აქ ქართული ოცნება წარმოუდგენია მისთვის ყველაზე უფრო, ესე იგი, შესაბამის თუ შესაფერის პარტიად, მაგრამ არის მეორე ნაწილი, აი რაც ნიკა მახსენა, მართლა ადამიანები, რომლებსაც შეიძლება მართლა ჯერათ, ან შეიძლება მართლაც არიან დღემდე არ დავიწყებია, თქვათ ის წენა ბრაზი, რომელიც თქვათ წინა წლებში მათ დაუგროვდათ, ხო? ანუ ასეთი მოქალაქეები ყავს და ეს არ არის, მე მგონი, თან ცირე ნაწილი, ხო? რას უნდა ვაკეთებდეთ ახლა? აი ვერშბოუმაც მოუწოდა საქართველოს, რომ კარგი დროა მხარი დაუჭიროს უკრაინას და დაამტკიცოს, რომ წვლილი შეაქვს ევროპის უსაფრთხოებაშიო. აი ვერშბოუს ახალი განცხადებები არ მინახავს, იმართლა გითხრათ, აა ბოლო განცხადებები რაც ვერშბოუსი გუშინდელი განცხადებები. ცოტა ის იყო, ანუ ცოტა ეს იყო სადღაც, მე მგონი, ნოემბრის. არა, არა, ეს ახალი განცხადება. ახალი არ მინახავს, არ ვიცი აი ეს. კი ბატონო, მან თქვა ასეთი რამ, რომ საკუთარი პოზიცია უნდა დააფიქსიროს ხმამაღლა და მხარი დაუჭიროს უკრაინას, ხმამაღლა უნდა საუბრობდეს არა პროვოკაციული ფორმით, არამედ უნდა აჩვენოს, რომ ის დგას სოფლიო დემოკრატიების გვერდით, ჰელსინკის აქტის, პარიზის ქარტის და სხვა შეთანხმებების დაცვაში, რომელსაც რუსეთი უხეშად არღვევს საქართველოს უნდა შეახსენოს სოფლიოს, რომ ისიც მიილტვის ევროატლანტიკური ინტეგრაციისკენ. ანუ მოხდა ხალხს ყურში ჩვენი სიჩუმე, ცუდად ხმაურობს ჩვენი სიჩუმე და თქვენ ახსენეთ, სტატია იყო და მე მგონი ყოველ დღე არ გავა, რომ რამდენიმე სტატია არის უკრაინაზე, ჩვენ არ ვიყოთ ნახსენები, ხო? ანუ ისეთი სტატიებიც გამოდის, რომელიც უფრო ჩვენზეა, ვიდრე კიდევ
Ukraynaze. Xo amas garda განსაკუთრებით ამერიკის შეერთებულ შტატებში სხვადასხვა think tank-ებში ხო თითქმის ყოველდღე იმართება დისკუსიები, შეხვედრები. სულ არის თემა, საქართველო სულ არის თემა და რა უცნაურია რომ ჩვენთან არაფერი არ იწერება და მეტიც. ესე იგი იქ იმართება დისკუსიები, სადაც ჩვენც ვართ თემა და არავის ჩვენგან არც ეძახიან თუ ვინმეს პატიჟებდა და ვინმე საქართველოს სახელით არა, მაგრამ საქართველოს მხრიდან საუბრობს, ეს არიან ძირითადად ყოფილი დიპლომატები, ეს არიან აკადემიური წრეების წარმომადგენლები. Არავის საქართველოს ხელისუფლებიდან არ ეძახიან, რომ აი მოდი შენ თქვი, იქნება ეძახიან და არ მიდიან. Უარესი, ხო? თუ ეძახიან და არ მიდიან, ეს კიდევ უფრო უარესი, ხო? Ანუ რასთან გვაქვს ხო საქმე? Ანუ ეს არის დუმილი, რომელიც ძალიან ხმამაღლა ყვირის უკვე ყველგან, ქვეყნის შიგნითაც და ქვეყნის გარეთაც. Ეხლა რა უნდა აკეთონო თქვენ თქვით, აი თქვენი კითხვა არის, აი რა შეიძლება ასე დროს ხო და უნდა დაგემშვიდობოთ. ყველაფერს რო თავი დავანებოთ, აი რასაც ვერ ჟბოუ ამბობს, ხო? ეს ხო არის დაპირისპირება ერთი მხრივ თავისუფალ სამყაროსა და მეორე მხრივ აი ავტორიტარულ რეჟიმებს შორის. ის მაინც ხო უნდა დავაფიქსირო ჩვენ რომელ მხარეს ვართ? ჩვენ ვართ ათენისკენ თუ სპარტისკენ? ჩვენ ვართ ავტომატურად იგულისხმება ესე თulis ჩვენი ხელისუფლება და აღარ არის საჭირო ზედმეტი ლაპარაკი. ხო, არ ამგონია, ხო, რომ ასე იყოს. მეორე, რაც აი რასაც აუცილებლად უნდა აკეთებდნენ, ხო? ყველა შესაძლო სცენარი რაც არსებობს და ეს სცენარები მათი განვითარებები თავისი პასუხებით არის დამუშავებული ჩვენს პარტნიორ სახელმწიფოებში, ხო? ყველა ამ სცენარზე ჩვენ უნდა გქონდეს ჩვენი სცენარი, ხო? ანუ საქართველოს დღეს უნდა ეწეოდეს უზარმაზარ დიპლომატიურ ძალისხმევას. ჩვენ შეიძლება გაგვიჩნდეს შესაძლებლობის ფანჯარა და კიდევ შეიძლება რომ შესაძლებლობის ფანჯარა ვერ გამოვიყენოთ, ისევ შეიძლება გაჩნდეს აი ამდენი წლის შემდეგ შესაძლებლობის ფანჯარა. ვმუშაობ თქვათ ამ მიმართულებით. რა ხდება იმ შემთხვევაში, თუ რა ვიცი, ყველაზე ცუდი სცენარი განვითარდა, ისი განვითარებისას მეც არ მჯერა. Tundats moxtes srul mashtabiani sheçra Rusetis Ukrainis territoriaze, Ukraina damartsxda. Tu ai am dapirispirebashi am etapze Ukraina damartsxda. Aset shemtkhovashi sadvar chven, chven ra gvemarteba. Sakartvelos khelisuflebashi 3-is formatshi albot. 3 plus 3-is formatze tsxo veraperi ver gavige, zusta jejerovit ari 3 plus 2. Mere ukve ragats akhali formati ikneba albot. Ara ევრი ფორმა, არა, მე იქნება ერთი ფორმატი. შეიძლება ესენი ფიქრობენ რომ შესაძლებელია იყოს ისეთი ფორმატი, რომ ისინი, აი ვიცი, აი დაქოქონ ცხინვალში და სოხუმში ტანკები და წამოვიდნენ. აი მე სადმიდია. გაიქცევიან, დარწმუნებული ვარ რომ გაიქცევიან. რატო გაიქცევიან? Ну, აი თქვენ ფიქრობთ რომ შესაძლებელია, არა, შესაძლებელია ყველაფერი შეიძლება იყოს. აპუაშუს რასერჩის მაგალითად რუსი რო შემოვა აქ. Ну, უკეთეს დასვავს. Rato, amase uketesi min unda dasvas. Nu rato ar gauketebi ase tira. Rameshi tsinaamdegobas gauzes tu ra. ხო არა, ნუ სრულად მის მორჩილს ხო შეიძლება ასეთი სცენარიც იყოს, არა? ანუ თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ პაპუაშვილი შეიძლება არ აჯანყდება. არა, არა, ვარაუდების დონეზე პაპუაშვილი ვარაუდების დონეზე საუბრობ, თორე მე ხო არ ვახა, მე არც ის ვიცი პაპუაშვილი გადამოკიდებ. საოკუპაციო ჯარს აუჯანყდება პაპუაშვილი. მე არ გამიგია პაპუაშვილისგან მაგალითად სიტყვა, როცა ტერიტორიების მიტაცება ხდება თითქმის ყოველდღიურად. ანუ ჩვენი მიმართულებით ეს დუმილი ხო დიდი ხანია ჩვენი ხელისუფლებისგან დაცული არის. სოციალური ოკუპაციასთან დაკავშირებით გინახავთ განცხადება? ადამიანები ყავთ გატაცებული, დღემდე არიან ციხეებში, გინახავთ ამასთან დაკავშირებით განცხადება? გინახავთ საერთაშორისო დღის წესრიგში საქართველოს ხელისუფლების მხრიდან იმის მცდელობა, რომ საქართველო იქ დაბრუნდეს? ეს ხო არ გინახავთ? ანუ ახალი ხო არ არის ეს დუმილი? ბატონიკა, რას უნდა ვაკეთებდეთ დღეს? ანუ რას უნდა ვაკეთებდეს ჩვენი ხელისუფლება? აი დღეს რაღაცა სამი ამბავი მიდევს, ერთი რო ზალკალიანი კოლეგას ელაპარაკა, გითხარით პაპუაშვილმა სოლიდარობა გამოუცხადა და ნიკოლოს სამხარაძემ თქვა რომ ჩვენს კოლეგებთან გვაქვს ურთიერთობა. და ზარქვამ დაეტიონ თავის ტერიტორიაზე ევროპის პარლამენტის წევრები. ზარქვა განსაკუთრებული მოვლენაა. აი ზარქვა შეებრძოლება საოკუპაციო ძალებს თავდადებით ალბათ. რას უნდა ვაკეთებდეთ ბატონ ნიკოლოს, მოკლედ გითხარით და უნდა დავასრულოთ? მე ახლა ადრე გქონდა ჩვენ გადაცემა ერთად საშინლად ვერ ვიტან ამ კითხვას რა, ამიტომ რომ ესე იგი ნახა თქვენი ყავთ მინისტრის მოადგილე, ხო? ხო და გიხსნით რა თქვენ ვიღავით სწორედ მაგითო ჩახვიდოდით უკრაინაში თუ რას გააკეთებდით? ესე იგი, როდესაც შენი ეს გადაწყვეტილებები გიგავთ მისაღები ასეთ სიტუაციაში, იგულისხმებო რომ რაღაც პერიოდი ამ პოზიციაში, ამ თანამდებობაზე ხარ, შესაბამისად ეს შენი მდგომარეობაც, სიტუაციაც უკვე შემზადებული გაქვს იმისთვის, რომ
და ნაბიჯები გაქვს წინასწარ გადადგმული რომ რაღაცა სწორად მოიმოქმედა. დინამიკაში განიხილავ ამ. ეხლა მაპატიეთ და ამ დებილობაში უნდა ჩასვან ესე იგი იმათ ბოდიში და ჩასულ საქმეში და 5 წუთში აი ეხლა შენ რას მოიმოქმედებ? Საოცარი პროტესტის გზობა მიჩნდება ამ კითხვას რომ მიიღო. ანუ მათ ადგილზე არა. ესე იგი აი ეხლა თქვა ესენი უცებ გადადგენ და დაიშალენ და წავიდნენ და მოვედით, ну თუ ასეთ სიტუაციას ვიხილავთ, ხო, ну მაშინ შევეცდები გიპასუხოთ და ის რომ მე ახლა ამათ ურჩიო, ამათ ძალიან მიჩისმერ ჩევის მიცემ. ესე და როგორი მომენტია, ეცეთ რომ აი მაგალითად იმის დუქნის მეზურნეებს დასაკრავია ბეთჰოვენის სიმფონია და დუქნის მეზურნეებთან გაქვს საქმე და რანაირად უნდა უთხარო აი ესეთ ტონალობებში დაუკარი ბეთჰოვენის მერვე ან მეშვიდე სიმფონია და ეს დაბერი ლოყებიანი მეზურნეები და მეზურნეები გიზია აი როგორ მიხსენ ჩევა ახლა მითხარი კალბატონი კარგით რას უნდა ვაკეთებდეთ უბრალოდ ითხეთ და უნდა ვაკეთებდეთ იმას რას ვაკეთებდით 2008 წლის აგვისტოში ამას უნდა ვაკეთებდეთ დღეს. კარგი, დიდი მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის ნიკოლოზ ვაშაკიძემ, გია ჯაფარიძე იყვნენ ჩვენი სტუმრები, აქვე დაგემშვიდობები და პირდაპირ გადავალ თინა ხიდაშელთან, რომელიც გველოდება ჩართვით. მოგესალმებით თინა, თავდაცვის ყოფილი მინისტრი, სამოქალაქო იდეის ხელმძღვანელი არის ჩვენი